გამოიწერე ტრენდიოლიდან პირდაპირ საქართველოში. პირველ რიგში შევცვალოთ ენა აპლიკაციაში და გავიაროთ ავტორიზაცია სასურველი მეთოდით. შემდეგ ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ნივთი, მივუთითოთ ზომა და დავაჭიროთ ყიდვის ღილაკს. აქ უკვე გადავიზიდეთ დავირჩევთ კივიფონდს და დავიწყებთ ინფორმაციის შეყვანას. აუცილებელია, რომ სახელი და გვარი მივუთითოთ ლათინური ასოებით. შემდგომ წერთ ტელეფონის ნომერს. ამის შემდეგ ვირჩევთ ქალაქს. ვუთითებთ უბანს. შემდგომ საჭიროა ჩავწეროთ პირადი ნომერი. შემდგომ კი ლათინური ასოებით ზუსტი მისამართი. ამის შემდგომ ტელეფონის ნომერზე მივიღებთ კოდს. იმ შემთხვევაში, თუ ამანითის მიღება არ გვსურს მისამართზე და გვსურს კონკრეტული ფილიალიდან გატანა, ვაჭერთ ღილაკს Pick-up Point და ვირჩევთ ჩვენთვის ახლო მდებარე კივიფოსტის ფილიალს. სულ ეს იყო, ბედნიერ და მარტივ შოპინგს გისურვებთ.